საღამოშვიდობის. მე მინდა პირველ რიგში ყველას ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ, ვინც დღეს გამიხსენეთ, გაიხსენეთ ჩემი დაბადების დღე და ამისთვის მართლაც ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთ მდგომარეობაში კიდევ იმისი გზნობა გაქვთ, რომ გაიხსენოთ ადამიანები, სხვა ადამიანები, ეს არის ჩვენი სიძლიერე. საერთოდ მე ამ დაბადების დღეს ვიხთი ყოველთვის ტრადიციულად ჩემ ქალიშვილთან ერთად, რომელიც დაბადებულია 22 მარტს, ქეთევანი. სამწუხაროდ ამ წელს ის არის ამერიკაში, იქიდან ვერ ჩამოდის. თემურაზი მეორე შვილი არის პარიზში, იქიდანაც ვერ ჩამოდის და ვერ მოახერხეთ, რომ ერთად ოჯახურად გადავიხადოთ ეს დაბადების დღე, როგორც გჩვევდა. მაგრამ ეს არის ბევრის ხვედრი დღევანდელ დღეს. ვიცი, რომ ძალიან ბევრი თქვენთაგანი ასევე იმყოფება აქა, როცა ოჯახის წევრები არიან სხვადასხვა ქვეყნებში, იტალიაში, ესპანეთში, საფრანგეთში, გერმანიაში, სადაც ძალიან მძიმე პირობები არის. ვიცი, რომ ყველანი ფიქრობთ იმ ადამიანებზე, წუხართ იმ ადამიანებზე, თუ რა პირობებში არიან. ნაწილი მათგან ჩამოვა ალბათ, ყველაფერს ვეცდებით, რომ ვისაც ექნება სურვილი, საშუალებაც ჰქონდეს, რომ ჩამოვიდეს. მაგრამ ეს არის ძალიან მძიმე პერიოდი ყველა ჩვენთვის და მე ამას გიზიარებთ და მესმის, რომ ეს უნდა გადავიტანოთ. ეს არის ის გამოწვევა, რომელსაც უნდა გაუმკლავდეთ და გაუმკლავდეთ ერთად, თუმცა დისტანციურად დღევანდელ დღეს. ისიც მინდა გითხრათ, რომ მე მინდოდა ამ მიმართვით იმის მაგალითი მოგცეთ, რომ მე დღეს არც მეგობრები არ ამყავს სახლში და არც ვიხთი დაბადების დღეს. ეს უნდა შევიგნოთ, რომ დღეს არ არის დრო არც დაბადების დღის გადახდის, არც სამწუხაროდ ქელეხის, არც ქორწილის. ეს ყველაფერი უნდა გადავდოთ ცოტა ხნით და მერე ბევრად უფრო სხვანაირად გადავიხდით ყველაფერს, რაც საჭირო არის. მაგრამ დღეს არა, დღეს არც მეგობრებთან არ უნდა შევიკრიბოთ. ეს არის ჩვენი ვალდებულება მეგობრების მიმართ, რომ იმათ არ შეუქმნათ რამე საფრთხე. იმიტომ რომ დღეს ნებისმიერი ჩვენთაგანი, ისე რომ არც ვიცით, შეიძლება ვიყოთ გადამდები, შეიძლება ჩვენ ვატარებდეთ იმ ვირუსს, ასე რომ ძალიან უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენ ახლობლებს, ჩვენ ოჯახს, ჩვენ მეზობლებს და ყველა იმ ადამიანებს, რომლებიც არიან ჩვენი ქვეყნის მკვიდრნი. ჩვენ ვართ ყველაზე პასუხისგებელი, მეც პირველ რიგში და თქვენ ჩემთან ერთად. მე მინდა კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა მოგახსენოთ, მინდა გაგამხნევოთ, ეს არის მხოლოდ დროებით, მაგრამ ის დრო, რაც არის გასავლელი, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მაგრები გამოვალთ ამ განსაცდელისგან, თუ კი მოვიქცევით პასუხისგებლობით ინდივიდუალურად, როგორც კოლექტიურად. ყველაზე იქნება პასუხისგებლობა ხვალინდელი დღის. ეს უნდა შევიგნოთ და ყველა მეთად ეს ტვირთი ვატაროთ. ძნელია, კიდე უფრო ძნელი იქნება მომავალ დღეებში ალბათ და კვირებში, მაგრამ საბოლოო გამარჯვება იქნება ჩვენი ერთად, თუ შევძლებთ მართლა, რომ მოვიქცეთ როგორც ცივილიზებული ქვეყანა და როგორც ძალიან უაღრესად ცივილური ერი, პასუხისგებელი ერი. მე ამ ეს მჯერა, თქვენი მჯერა, ჩემი თავის მჯერა, თქვენი თავის მჯერა და ერთად შევძლებთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.